მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან, დღეს ჩვენი სტუმარია, ძალიან აქტიური აქტივისტი, სუბელიანი, როგორ ახარ? კარგად, თავად? კარგად, მადლობა. ცოტა დაღლილი ვარ, მაგრამ გეტყობა, ფიზიოლოგია. მაგრამ მაინც ხოძზე. ისე მე რაც მინახი ხარ, სულ ან ცეკვაო, ან მღერი ხარ. თითქმის. ეს ადგილი ცეკვია ყველაზე უცნაურ ადგილას. შენ თუ ინტრიგანია ხარ. ნუ იმას ნუ ჩავთვლით ახლა, კაი. იმას თუ არ ჩავთვლით? არ ვიცი, ყველგან მიცეკვია მართლა ტუალეტში, ჩემთვის მარტოს. ტრავმა თუ მიგიღია ცეკვის დროს? ისო რაღაცებს ვეჯახები ხოლმე და მუხლები მაქვს სულ გადატყავებული, რაღაცები, ნაკაწრების შრამები და მათ შორის ამ რაღაცები და დაზიანებები და ნაწილი ცეკვის დროს არის მოპოვებული. ესეც ცეკვის დროს მიიღე? არა, ეს ნეკათითით დავეჯახე მანქანას. მართლა უღონდა. როგორ არის მანქანა? მანქანა კარგად არის, მან ტაქსი იყო, მისმა მძღოლმაც ძალიან ინერვიულა და იმ გზავრმაც, რომელმაც უადგილო-ადგილას გადაწყვიტა გადმოსვლა მანქანიდან და რომლის კარსაც მივედა. ეს ყველაზე დიდხანს რამდენი საათი გიცეკვია თუ გახსოვს? მიცეკვია 18 საათი, მართლა. ხოლო ტუალეტში გასვლებით და ტუალეტში წაგძლებით ცეკვას მართლა. თბილისში ჩაატარე ეგ ამბავი? კი, ზესუმზირაზე. აი ქართლის დედას რას ეცეკვებოდი? რომელ ცეკვას? იცი, მე არ მიყვარს ესეთი რა ფორმალური ცეკვები. ანუ არ მიყვარს სასაყურებლად კი მიყვარს, მაგრამ არასდროს არანაირი ცეკვა არ მისწავლია და ფორმალური ცეკვა რა? აი ფორმალური ხო რაღაც რო ქვია რა, აი რაღაც რო ესეთი სახე რომ მისცეს რაღაც ესე რომ უნდა ქნა. ხო და ნუ ჩემი ცეკვა არის ხოლმე ძირითადად ეს თავისუფალ დინებას მიშვებული და ქართლის დედასაც სიამოვნებით ზუსტად ასევე ცეკვებოდი. ისე რა ქვია, როგორ გონია ქართლის? ქართლის დედას რა ქვია? როგორ მგონია? ხო. აი მე წარმოგედგენ არ მაქვს მართლა არ ვიცი შეიძლება მანანაც ერქვას ჟუჟუნაც და თიკაც და ლიკაც ვიცი ვისთვის როგორ ყველაზე მაგრა რომელი ქართველი ცეკვავს რაც გინახავს მე ჩემი ცეკვა მომწონს ყველაზე მეტად და არა ქართველი არ ვიცი არ მაქვს პასუხი არა ბევრი მომწონებია ცხადია მაგრამ ეხლა ეს არ მახსენდება გივლია როდის მე არა ეს 9 აპრილის მემორიალზე რატო იცეკვეს განგებ გააკეთე თუ უბრალოდ აი შემაღლებულ ადგილას აღმოჩნდი ხო აი შემაღლებულ ადგილას ცეკვა მიყვარს მაშინ ვერ გაანალიზე არა მართლა არ მიფიქრია თუ ვინმეს ეწყინებოდა საერთოდ მით უმეტეს გაბრაზდებოდა და ამხელამბავი მოყვებოდა ანუ მართლა არ დამიშვია ეგ იმიტომ რომ ხო არის რაღაცები რაზეც შეთანხმებული ვარ საზოგადოება ესე დაუწერლად რომ ნუ აი ეს არ მოსულა ეს მოსულა კი შეიძლება განსხვავებული აზრები იყოს მაგრამ მეტნაკლებად რაღაცა იცი 9 აპრილის მემორიალზე დგომა მემორიალია თუ რაღაც რასაც აწერია რომ აქ აღიმართება მემორიალი ნუ არ აქვს მნიშვნელობა მოკლედ იმ კონსტრუქციაზე დგომა არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი ძალიან ხშირად იქ მინახავს ადამიანები და ამიტომ არც დამიშვია რომ ჩემს იქასვლას რაიმე მოყვებოდა გარდა იმისა რომ მე მეტი სივრცე მექნებოდა საცეკვად რა რეაქცია მოყვა იქვე მოყვა რეაქცია თუ მე რეაქცია სხვა ჩვენს იქვეც მოყვა 1-2 ბიჭი მოვიდა საკმაოდ აგრესიულები და იმდენად აგრესიულები იყვნენ და რაღაცა ასე ცდილობდნენ რომ გაიასნებინათ ჩემთვის რომ იქიდან უნდა ჩამოსულიყავი თორე ეს არა ქართული იყო თუ რაღაც რომ უკვე მან შინაარს აღარ ქონდა მნიშვნელობა პრინციპულად აი ორი მყარი ფეხით დავდექი და სხვა ჩვენს ის კადრები რომელიც გავრცელდა მგონია რომ მაგ შელაპარაკების მერე ცეკვა აი გაბრაზებული ცეკვა მან და მერე რა რეზონანსი ხო მერე ეს იყო პირველი დღე ამ აქციის და მივედი რაღაცა დილის 5 საათზე სახლში ძალიან დაღლილი ორღამენათევი და შიერი უძილო და მოკეთ გათანგული და დავიწირე და 2 საათში დავაყენე მაღვიძარა რომ ამდღარიყავი და მეორე დღის მზადება დაგვაწყო და რომ გავიღვიძე და შევიჭყიდე Facebook-ში ვაი მე რა დამხვდა ეს რა იყო
არა, ნუ ეს იყო რაღაცა ძალიან რაღაცა კოშმარში აღმოჩნდი, უცებ ძალიან საშინელება დამატყდა თავს, იმიტომ რომ ამ ხელა სიძულვილი და აგრესია ძალიან რთული ასატანი ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თქვა, რომ აი ამას ვინც აბომს, ისეთი ადამიანის აზრი ხო არც არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, არც მაინტერესებს და წესით ტვინით რაციონალურად ხვდები, რომ ამას არ უნდა ქონდეს არანაირი ღირებულება, მაგრამ ძალიან რთული აღმოჩნდა მაინც ემოციო და განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა მე ამის ფონზე ვიღაცებმა ისეთმა ვიღაცებმა, ვისაც ეს არ უნდა გაიკეთებინათ, ბოდიშები მიიხადეს ჩემ მაგივრად. მუქარებიც იყო, როგორც ვიცი, ხო? კი, იყო ძალიან სასტიკი მუქარები. აი, რა გითხრათ, ძალიან პერვერტ საზოგადოებაში ცხოვრობთ რა, ძალიან აი სიწმინდეების დაცვის სახელით ისეთ განყვნილებებს აფრქვევენ, მე აი არ მისმის როგორ ლაგდება ტვინში ეს საერთოდ და შვილით რო გემუქრებიან და იყო იქ ხო ყავს ესეთი პოეტები ვიღაცები, ბევრი ფოლოვერებიანები და რაღაცა და ერთ-ერთმა ესეთი ის გააკეთა, რა ქვია, მიმართვა ვიდეო ძალიან ისეთი ძაფრი, ძალადობისკენ პირდაპირ მოწოდებით და უამრავი ადამიანი ამას ალაიქებდა და აი მთელი ვნებით ჩამქოლეს ვირტუალურად. და თუ მიმართე ამის ორგანოებს ამ მუქარების მერე და თუ მოყარა მე რეაქცია. მიმართე საჯაროდ ერთ-ერთი გადაცემიდან მე დამირეკეს თვითონ დამიბარეს გამოკითხვაზე, მივაწოდე მასალები, ყველაფერი და ეს იყო კიდე ძალიან რთული პროცესი, იმიტომ რომ ამ ყოფის თავიდან წაკითხვა მოგექვა, ნუ და რაღაცა იმედი მომეცა, რომ რაღაცა მსვლელობა მიეცემოდა ამ ყველაფერს, მაგრამ ამდენი დრო გავიდა და გუშინ წინ დავურეკე გამომძიებელს, რომ აბა რა ხდება მეთქი და აი ვიბარებთო და ესე თქვესო რომ ბოდიშს მოვიხდითო და ეს ჩემთვის ამ ადამიანების დასჯა არ არის რაღაცა თვითმიზანი არანაირად, უბრალოდ მინდა რომ უსაფრთხოდ ვიგრძნო თავი ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამ ადამიანებმაც გაიგონ რომ არ მოსულა ეგრე რა და საერთოდ რატო არიან ესეთი აგრესიულები, როგორ ფიქრობ? იცი რა არის, ამაზე ხო ვფიქრობ ხოლმე და ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ამ ხალხს, ძალიან ამ ბედნიერების არანაირი შანსი არ რჩებათ და უამრავი რაღაც გაჭირვება, ძალიან ბევრი სირთულე, თვითრეალიზაციის შესაძლებლობას არიან მოკლებულები და რაღაცას აზრისი უნდა ჩადონ თავიანთ ცხოვრებაში და ვიღაცები აწუდიან, რომ აი ქართველობა უნდა დაიცვა ესე და ტიპი იქნები რა შედგები კაცად. და რაღაცა ამას ებღაუჭებიან, ესე მგონია რა. ძალიან ამბავია სინამდვილეში. ხო, ძალიან. პროფესიით ვინ ხარ? პროფესიით ვარ სოციალური მუშაკი. დღეს წავიკითხე რომ რაღაც ნაციონალური მოძრაობის დროს მუშაობდაო ეგო. ხო, მუშაობდი იმ დროს. მაშინ ძალიან წარმატებული ჩემი ასაკისთვის მუშაობდი ჯერ არასამთავრობო სექტორში დავიწყე მუშაობა სხვა სირთულების მქონე ბავშვებთან და მათ ოჯახებთან, მათ შორის 2008 წლის აგვისტოს ომის შედეგად დაზარალებულ ოჯახებთან მუშაობდი. მერე დავიწყე პრობაციის აგენტოში სოციალურ მუშაკად მუშაობა და ეს იყო პირველი მცდელობა საერთოდ მართლმსაჯულების სისტემაში სოციალური მოდელის შეყვანისა და გარდა იმისა, რომ უშუალოდ პრაქტიკოსი სოციმუშაკი ვიყავი, რეალურად ჩემს რამდენიმე კოლეგასთან ერთად შევქმენი ის პრაქტიკა, რაც ნუ განსავითარებელია ცხადია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება შეიტანა მთელ ამ სისტემაში და მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რაც იყო, ესე განრიდებისა და მედიაციის პროგრამა, რომლის მენეჯმენტში გადავინაცვლე უკვე შემდეგ იუსტიციის სამინისტროში. ამ პროგრამის წყალობით ძალიან ბევრი არასრულწლოვანი აცდა ციხეს და ნასამართლეობას და ბევრი მათგანი მწერს, მათ შორის სარაჰაზეც კი მომწერა ერთმა, რომ მე ვარ ხა ერთ-ერთი წარმატებული ორგანიზაციის პროგრამისტიო, კომპანიის პროგრამისტიო და შემდგარი ტიპი ვარ, კაი ტიპი ვარ და შენ დამსახურებაა და ანუ ეს სულ რომ მეტი არაფერი არ მოხდეს, ეს არის ჩემთვის ძალიან საამაყო.
და იუსტიციის სამინისტროში ამ პროგრამის გარდა კიდევ ბევრ სხვა საინტერესო რამესაც ვაკეთებდი და რეფორმებში მე გამოგიშვეს ახალ მთავრობამ გაგათავისუფლა, ხო? ხო, ახალი მთავრობის პირობებშიც ერთი წელი ვიმუშავე და ავუწყე ახალი პროგრამები და ახალი მიმართულებები, რომლითაც ასევე ხუთი რამით თუ იწონებს თავს, თეატრულკენი ერთ-ერთი ეს არის. და მე შენ და შენმა კოლეგამ მოუგეთ ყველა ინსტანცია, ხო? წულუკიანს და სამინისტროს. ფინანსური კომპენსაციაც უნდა მიგეღოთ. არასრულებენ ამ სასამართლოს გადაწყვეტილებას. მოგეთ, ჩვენ მოვიგეთ ორი რამ, ერთი რომ აღდგეთ თანამდებობებზე და მეორე აღდგენამდე ეს იძულებითი განაცდული ქვეყნა ხელფასებით უნდა აგვეღო, ეს უნდა დაანგარიშდეს და ერთიანად ჩაგვერიცხოს. და აი მოკლედ ამ 4 წლის განმავლობაში სასამართლო ძალიან ბევრჯერ თავაზობდა იუსტიციის სამინისტროს და ჩვენც რომ მორიგება გვეწარმოებინა და მარტივად დაგვესრულებინა ეს ამბავი. ჩვენ თანახმანი ვიყავით ისინი უარზე და აი როგორ მოვიგეთ, მე გადაწყვიტეს მორიგება. და გვეუბნებიან რომ აღდგენა ვერაო და იძულებით განსდორს გაგინაწილებთო და ნუ ხა მათხოვარი არ ვარ ამ სიტყვასთან ცუდი დამოკიდებულება კი არ მაქვს მაგრამ სახვეწარი არაფერი არ მაქვს რა ანუ მოვიგე არანაირი ობიექტური მიზეზი იმის რომ გამინაწილონ თან ხა არ არსებობს აღარ მინდა ამათთან გრძელვადიან კომუნიკაციაში ვიყო რა და მეორე კიდევ აღდგენას თუ ვერ ახერხებენ მაგისთვის შევთავაზეთ აღუდგენლობის კომპენსაცია ან ბოდიში და უთხარით რომ ბოდიში თუ მოიხდის იუსტიციის სამინისტრო ოფიციალურად იმაზე რომ ორი კონკრეტული მოქალაქის უფლებები დაარღვია დამხმარების აღდგენას ვერ ახერხებს სხვა მიზეზის გამო ვიტყვით აღდგენაზე უარს და არა ანუ სასამართლოს გადაწყვეტილებას არასრულებს იუსტიციის სამინისტრო არასრულებს ხო და ნუ აი უკენ პირდაპირ გამოდის და აი ესე თავხედურად ბედავს და ამბობს რომ აი სასამართლომ არასწორად იმსჯელა და აი სუბელიანი არასწორ პოზიციაზე აღადგინა და ხახობაძეზე მოკეთ რაღაცებს იგონებს თავის ახალ განსჯებს აშენებს ამ პროცესზე და შენი აზრით ვინ იქნებოდა ძალიან კარგი იუსტიციის მინისტრი დღევანდელი რესურსით არ ვიცი. აი ზოგადად რა პროცესები მიდის ქვეყანაში ხა აკვირდები შენ ხო? აი ნაციონალების მერე რა შეიცვალა? რამე მსგავსებას თუ ხედავ ქართულ ოცნებას და მათ შორის? ისინი უფრო ნიჭიერი მავნებლები იყვნენ, ესენი უნიჭო მავნებლები არიან. ეს არის განსხვავება. მავნებლები ისინიც იყვნენ, ესენიც იყვნენ, რაღაც კარგს ალბათ ისინიც აკეთებდნენ, ესენიც აკეთებდნენ. რაც ცალსახად ჩანს, რომ ძალაშია და პრინციპში რის გამოც შეიცვალა ის ხელისუფლება, ის პოლიციური რეჟიმი, ძალადობა ადამიანებზე და ეს არ შეცვლილა. შემცირდა? ალბათ შემცირდა რაღაც ნაწილში. ყოველ შემთხვევაში წამებას, ნუ არის რაღაც შემთხვევები ამ თავრობის პირობებშიც, მაგრამ აი ესე ვერ ბედავენ. ანუ ისეთ რაღაცებს ვეღარ ბედავენ, იმიტომ რომ საზოგადოებაც გაიზარდა და მეტი კონტროლი არის მაინც და მეტი რაღაცა უფრო ფართო თვალებით ვუყურებთ თავრობას, ვიდრე მაშინ. ალბათ მაშინ წინა ხელისუფლებას რო ყოლოდა ძლიერი ოპოზიცია, შეიძლება ყოფილიყო ერთ-ერთი საუკეთესო ხელისუფლება, მაგრამ გამოსავალს რას ხედავ? არც ისინი მოწონს არავის, არც ესენი და მესამე ძალა არ არსებობს. რატო არ არსებობს აი ახალგაზრდა ისეთი კომპეტენტური ძალა? ხო, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ პოლიტიკა არის ძალიან ესეთი დემორალიზებული პოლიტიკა როგორც ასეთი, ხო აი ყველა სამ სიტყვის ეშინია და პოლიტიკა აპრიორი სიბინძურესთან ასოცირდება და ეს არ არის სწორი. ანუ სანამ ამ წარმოდგენას არ შევცვლით, მანამდე კარგ ტიპებს არ მოუნდებათ პოლიტიკის კეთება. და სინამდვილეში იმასაც უნდა გავუსწოროთ თვალი, რომ ყველანი ვინც რაღაც აქტიურად ვართ ამ პროცესებში ჩართულები, ნებისმიერი ფორმით და ნებისმიერ ამპლუიდან ჩვენ ვართ პოლიტიკაში. რა თქმა უნდა. ნარკოპოლიტიკაზე თუ არის რამე სიახლეები. რამდენიმე წელია გვირდებიან, რომ აი ეხა რამე თუ შეიცვალა. მე ფუნდამენტური არაფერი არ მესმის და მთელი პრობლემაც ეგ არის, რომ აღარაფერი აღარ მესმის საერთოდ ამ საკითხზე. ანუ გაჩუმდა ყველა? ხო, არ ვიცი. რაღაცნაირად ეგრე გამოვიდა, რომ ბოდიში მოგვიხადეს და
სწორი იყო იქ რაც მოხდა იმ ბოდიშის მერე დაშლა და ასე შემდეგ როგორ გონია ესე ცალსახად ვერ ვიტყვი რომ რაიმე ანუ ეს როგორც დასრულდა ეს აქცია სწორი იყო ან არასწორი იყო შეიძლება მაინც უნდა დავშლილიყავით მაგრამ სხვანაირად დავშლილიყავით ანუ აი ეს არის რაც ცოტა ისე ხინჯად მაქვს რა ალბათ მაინც რო არ დავშლილიყავით ანუ არ არის გამორიცხული რომ უბრალოდ გათაღლილიყო ხალხი და ბოლოს მაინც იქითკენ წასულიყო რომ კაი მეორე დღეს მესამე დღეს რაღაცნაირად განეიტრალებულიყო ეს მაგრამ ყოველთვის ძალიან კარგი მოცემულობა იყო იმისთვის რომ უფრო ნიშნულოვანი რამე გამოგვეტყუებინა მინისტრისთვის და მთავრობისთვის შეიძლება თუ არა რომ არათავისუფალმა ადამიანებმა შექმნან თავისუფალი სახელმწიფო ცხადია არა ვართ ჩვენ არათავისუფალი ადამიანები უბრალოდ თავისუფალი ადამიანები უმრავლესობაზე ვაპარაკობ არ ვართ საერთოდ თავისუფლება რა არის არ ვიცი ან ძალიან სხვადასხვაგვარად გვესმის რა არის რეალურად თავისუფლება არის ძალიან მარტივად ჩემს შულს ესე უხსნი ხოლმე აკეთე ყველაფერი უბრალოდ სხვას არ მიაყენო ზიანი და ეს არის ალბათ თავისუფლება ანუ როგორც გინდა ისე იცხოვრე არავის არ აწყენინო და არ ადგინო ყველა სექსუალური ქართველი კაცი და ქალი მითხრა აი ხო ვიცოდი რა მას მკითხები და მაინც არ მაქვს ამ კითხვებზე პასუხი იმიტომ რომ საერთოდ ესე დაწყებული კითხვები არ მიყვარს ყველაზე საყვარელი რაღაც ყველაზე სექსუალური არ მაქვს მოვაშოროთ ყველაზე სექსუალური კაცი და ქალი მითხრა ქართველი ვინც გაგახსენდება არა მომეფიქრებინა პასუხი აი შენ თუ ხარ სექსუალური მგონია რომ კი მე როგორი ვარ იცი შემიძლია ძალიან მახინჯი ვიყო ლამაზიც ვიყო სექსუალიც ეს რაღაცებსაც წერდნენ ხოლმე ჩემზე ანუ კი მე ვისწავლე ამის კონტროლი რომ არ ვკითხო მე ზოგჯერ მაინც მეპარება ხოლმე თვალი და ერთ-ერთი ის იყო რომ ანუ რაღაცამ დაიწყო ეს თემა და მე აყვნენ იქ რომ რას გავს ეს კანიც არა აქ მოვლილი და თმაც არა აქ მოვლილი და ნახეთ რაღაცა თმა დავივარცხნე ხალხთან თუ გქონია ურთიერთობა ან სურვილი ურთიერთობა რას ნიშნავს სექსი აი ყო ის ხო არა ექიმი რა ნერვით მეკითხე კი მქონია აი ასარჩევად რო გქონდეს აი ვინც გინდა რომ აირჩიო ცნობილი ადამიანები ასე შემდეგ სრისამივისთან ერთად გექნებოდა თუ გინდა ისტორიაშიც რო წახვიდე მე მაქვს ესეთი ფეტიში მომწონს ხოლმე ესე იგი ორი ბიჭი რო არის ჰეტეროსექსუალები რო არიან ძმაკაცები რო არიან ლამაზები და ერთმანეთის მიმართ აი ესეთი ფარული ქიმია რო აქვთ რაღაცნაირი აი რაღაცნაირი ლამაზ სურათებს რო იღებენ ხოლმე ერთად და ანუ მაგ და ვინმე ეგეც ახლა ეგრეს ახლა იყო ერთ-ერთ ორ ესეთ ბიჭთან მე ძალიან ბევრს ვიცინოდით და ხუბრობდით ამაზე რომ ტბელ აბუსელიძეზე და დათვავზიანიძეზე გავრცელეს ესეთი ინფორმაცია რომ ესენია დაქორწინებას აპირებენ წყვილი კანადაში რაღაცა დასაქორწინებლად მიდის და ბედნიერებას უსურვებს და რა თქმა უნდა ამბავი ხო და ნუ ცხადია ეს დეზინფორმაცია მაგრამ მე ეს შეხედე მოგეწონა ხო ეს ამბავი ანუ ბევრი ვიცინეთ ამ საკითხს კი ბატონო აი მოვლენების შემდეგ, აი აქციების და იმის შემდეგ რა აზრი დაგჭა ახალგაზრდებზე? რა მოგეწონა მათში და რა არ მოგეწონა? საერთოდ არ ვიცი ეს კოლექტიურად შეფასება ამდენ სწორია, მაგრამ იმიტომ რომ იცი სულ ამბობ ხოლმე რომ მე ძალიან ბევრს მუშაობ მოზარდებთან. და რო ვაკვირდები, ვხედავ რომ ამ ბავშვებს შორის, მათ სხვადასხვა ჯგუფებს შორის იმ ხელა განსხვავება,
რამხელას თქვა ჩემი თაობის ამ სხვა პოლოს მყოფ ტიპებს შორის არ არის და უფროს თაობაში კიდე ნაკლებად არის აი ეს ხდები გაღრმავდა ესე კი და ამის ცოტა მეშინია ხოლმე რა არის რაღაცა ნაწილი რომელიც ძალიან პროგრესული სოციახლების მიმდევარი როგორც ღირებულებებში ძალიან ტოლერანტი გახსნილი ღია იმდენად რაღაც ტექნოლოგიური სიახლეებისადმი რა მოკეთ ძალიან კრეატიულები და მეორე მხარეს არ ვიცი აი შემო 13 წლის გოგო წავმიდგეს და მელაპარაკოს ესეთ ტექსტებით შუა ტრენინგზე რომ ჩვენს мама პაპათა მიერ მოტანილ მიწაწყალზე აი ესე იწყებს წინადადებას. ოღონდ აი გოგჩო არა იპრანჭება. და ხოცა ვიბნევი ხოლმე ვეღარ ვხვდები საით მივეკანებით. და ცოტა ხო ამის რაღაც რისკებს ხედავ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახლა ყველაზე მეტი ინვესტიცია ალბათ ამ ადამიანებთან მუშაობაში უნდა ჩავდო. რა ფორმით უნდა ჩაიდოს აქ ინვესტიცია განათლებაში თუ რამე სხვა გზა გამოასწორებს იმას? ხო, განათლებაში ცხადია, მაგრამ განათლება საძლევს ბევრი სხვა რამ. განათლება, ანუ ინფორმაციას გაძლევს სხვა წყარო, ღირებულებებსაც და ეს შეიძლება იყოს როგორც სკოლა, ასე. არ ვიცი, თუნდაც ეს გადაცემა და თუნდაც Facebook-ზე, რასაც ეს ბავშვები კითხულობენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ მათთან მეტი კომუნიკაცია გქონდეს. და მე ამისთვის რა ვიცი, ძალიან ბევრს ვშრობობ და მგონია რომ სხვაებიც დაამყნენ. და ბევრი აკეთებს ამას. მარტო არ ვარ ცხადი. რა უნდა მოხდეს საქართველოში რომ სიხარულის ცრემლები წამოგივიდეს? აი ქვეყნის მასშტაბით. ხო, არ ვიცი, ალბათ ну აი და თავისთავად ხადია ხა აფხაზეთს თუ დავიბრუნებთ და სამხრეთოსეც ამაზე წამოვივა სიხარულის ცრემლები. ასევე წავმივა სიხარულის ცრემლები თუ კი 17 მაისს შევძლებთ ნამდვილად კარგ ესეთ სრულფასოვანი აქციის ჩატარებასაც თავისუფლად გამოვხატავთ ჩვენს სათქმელს და ამაზე არავის არანაირი აგრესიული პასუხი არ ექნება. იცი რომელი დღე გახსენდება აი ქვეყნის ისტორიიდან ყველაზე ემოციურად? სადაც შენც იყავი მონაწილე. ხო, აი 17 მაისი 2013 წლის 17 მაისი იყო ასეთი. იყავი შენ? მე სამწუხაროდ არ ვიყავი საქართველოში, მაგრამ ეს ბევრად უფრო მძიმე იყო ჩემთვის. იქიდან აი მთლიანად რაღაც ემოციურად აქვიყავი და ჩართული და ვადევნებდი თვალყურს ყველა მასაღაც ლაივ სტრიმს და ყველაფერს და ძალიან ღელავდი და მინდოდა რომ იქ ყოფილიყავი ჩემიანებთან და ძალიან მძიმე იყო ეს ძალიან მძიმე იყო ალბათ ეს დღე არის როცა პირველად ესე თვალნათლივ შევეჯახე ამ ხელა სიძულვილში ვარ თურმე და რო სინამდვილეში რაღაცა ბაბლში ვცხოვრობთ მართლა რაღაც ბუშტში სადაც ერთმანეთი გვყავს და გვიხარია, მაგრამ ისიქით სულ სხვა პარალელური რეალობა. ქალს და კაცს შორის თუ არის განსხვავება შენთვის? კი, სხვადასხვა სასქესო ორგანოა. საერთოდ ადამიანები განსხვავდებით ერთმანეთისგან და ამ განსხვავებულობას შეიძლება სხვა ნიშანიც განაპირობებდეს, მათ შორის სქესი, მაგრამ თლიანობაში ზუსტადაც იმიტომ რომ ძალიან განსხვავებულები ვართ რაღაც ერთი კატეგორიით ვერ განსაზღვრავ ამდენად ერთთან ერთნი ვართ და თან მრავალფეროვანი ქალების ჩაგვრის მიმართულებით თუ შეიცვალა რამე და თუ გამოსწორდა მდგომარეობა შეიცვალა ის რომ ქალებმა დაიწყეს თავისუფლების დაცვა ხმა აღიმაღლეს და დაიწყეს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება და ასე შემდეგ და ზუსტად პროცესი. ხო, ოღონდ ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი, იმიტომ რომ ზუსტად ამას მოყვა შემდეგ ამ კონტროლის გაძლიერების მეტი სურვილი და ამას მოყვა ზუსტად ეს ფემიციდის ტალღა მრავალწლიანი ბოლო წლებში რაც ხდება და
ყველა ის შემთხვევა, როდესაც ყოფილი ან არსებული პარტნიორები, ქმრები, შეყვარებულები კლავენ ქალებს, უკავშირდება ზუსტად იმას, რომ ეს ქალები ცდილობენ იცხოვრონ ის როგორც თვითონ უნდა იცხოვრონ. შეაშინა ამ ამბავმა ქალები როგორ ხედავ შენ? ცირა სინამდვილეში ეს ფემიციდი რაც დავინახეთ, ეს არის სიმპტომი რეალობისაც უფრო სიღრმეებშია და ამდენად ქალებისთვის დიდად რაღაცა ახალი ცმაკით არ თქმულა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად ამ რეალობაში ვცხოვრობთ. აი მეც კი რომელიც თვლი რომ არ ძლიერი ქალი, ემანციპირებული, დამოუკიდებელი, ჩემი შემოსავლით და ყველაფრით ალბათ მხოლოდ ბოლო რამდენიმე წელია რაც ვახერხებ რომ მართლა დამოუკიდებელი იყო მთელი ესე ქართულ ფემინისტურ მოძრაობაში თუ არის რამე რაც არ მოგწონს იცი რა ძალიან ფორმირების პროცესში იმყოფება და იქ არის კიდე რაღაც პატარ-პატარა ჯგუფები რომლებსაც განსხვავებული მოსაზრებები აქვთ ერთი რაც არ მომწონს არა მარტო ფემინისტურ მოძრაობაში, არამედ თრენდ მოძრაობებში, რაც სოციალური ცვლილებებისკენ არის მიმართული, ის რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ პროცესების სათავეში შექცევიან რაღაც პერიოდში და ეს არის ნამდვილად მათი შრომის, მათი ლიდერული თვისებების შედეგი და მაგათ ობიექტური მოცემულობებით არის განპირობებული, მაგრამ მაინც ეს ადამიანები რაღაცნაირად შემდეგ იწყებენ ხოლმე მხოლოდ თავიანთი პერსპექტივიდან ამ მოვლენებზე მუშაობას და ივიწყებენ რომ არსებობს სხვა პერსპექტივები, რომელსაც ასევე აქვს არსებობის უფლება და მარგინალიზებას იწყებენ ხოლმე იმ ჯგუფების, რომლებსაც შეიძლება განსხვავებული ხედვა აქვთ იგივე პრობლემების მოგვარების. ღმერთი თუ გწავს. ხო, ამასაც ჩემ შულს როგორ ვეუბნები იმას გეტყვი. და ჩემ შულთან არ ხოლმე ყველაზე გულწრფელი რა სინამდვილეში. ჩემ შულს ვეუბნები რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ჯერათ, ძალიან ჯერათ და დარწმუნებული არიან, რომ ღმერთი არსებობს. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ამის არ ჯერათ, იმიტომ რომ არც არანაირი მტკიცებულება ამის არ არსებობს. მე არ ვიცი. მე არ ვიცი და შენ როგორც შენ გჯერა, ისე გჯეროდეს. მე მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც რაღაცნაირად მიგრძნია, რომ აი რაღაც არსებობს და იგივე ეკლესიაში ძალიან დაუმშვიდებულ ვარ და რაღაც თითქოს რაღაც ზებუნებრივი ძალა მიგრძნია, თუმცა ობიექტურად ეს რაციონალური მხარეც ირთვება ხოლმე და მოგეთ რამდენადაც არაფერი არ მაძლევს ზუსტად იმის მტკიცების საშუალებას რომ არსებობს, იმდენად არც არაფერი მაძლევს იმის საშუალებას რომ ამტკიცო რომ არ არსებობს. ძალიან პატარა ვარ იმას სამყაროსთან შეტანებით. ისე შენი მეგობრებიდან ვინ მიგაჩნია ნაცნობებიდან ნამდვილი ქრისტიანი ვინ არის? არ არის აუცილებელი რომ მორწმუნე იყოს. იცი ჯერ მორწმუნე გამახსენდა ახლა. ზუსტად აი მაისის ცხელი დღეების შემდეგ 12-13 17 რო გადავიარეთ და მგონი აი 18-ან 19 მაისის საღამოა და მე და ჩემი ორი მეგობარი და ჩემი შვილი ავედით ლისის ტბაზე რომ ცოტათი ქალაქს გავშორებოდით და რაღაცებზე რეფლექსია გაგვეკეთებინა და ცოტა დამშვიდებულიყავით და გავუდექით სეირნობა დავიწყეთ ტბის გარშემო და უცებ წამოგვეწია რაღაც 7-8 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი, რომელთაგან 3 იყო სასულიერო პირი, იდენტიფიცირებადი სასულიერო პირი აღმოჩნდა დანარჩენებიდანაც ნაწილი. და ნუ აი ვფიქრეთ რა ხა რაღაცა ისა დაგრეხა. იმიტომ რომ ერთად გამოემართა ჩემკენ და მგონია რომ აი ხონა გამტისკავს და მოვიდა და შენ ხარ ძალიან მაგარი გოგო და აი ეს იყო ჩემთვის ძალიან შოკი და ანუ გულშემატკივრ ყველაფერშიო და შენ გვერდი თვარო და ნუ მე მოკეთ ამას ავაგეთ ამაზე ანუ დიდხნიანი საუბარი დილის 5 საათამდე საუბრობდით და ეს ადამიანები
დავინახე რომ არიან ის ადამიანები რომლებიც არანაირი გავლენების მოსაპოვებლად არ არიან ეკლესიაში არამედ არიან იმიტომ რომ გულწრფელად წამთ და ემსახურებიან ღმერთს თავიანთ სინდის ადამიანებს რომლებიც მათთან მიდიან არჩევებისთვის თუ რაღაცების გასაზიარებლად თუ ახსენების ჩასაბარებლად როგორც არის და ძალიან გამიხარდა რომ რაღაც ჩემ თავში არსებული რაღაც სტერეოტიპიც ცოტა მომამსხვრია. და სხვა ადამიანები ძალიან ბევრი ადამიანი არის პრინციპში ჩემ გარშემო საბედნიერად რომლებზეც შემიძლია ვთქვა რომ აი როგორიც უნდა იყოს ქრისტიანი არის ესეთი თუმცა შეიძლება არ იყოს რეალურად მოწმული და ეკლესიური მაგრამ ყველა სხვა ცხოვრების სტილი და ღირებულებით ასეთი. კი ბატონო. ჯერ ცეკვა იყო თუ მუსიკა? ხმა ხო ყოველთვის იყო და ხმა თუ იყო მუსიკაც. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. მადლობა შენ. გისურვებ წარმატებებს შენ მრავალ პროფილიან ცხოვრებაში. დიდი მადლობა.